ხელისუფლების სასამართლო შტურმი დამოუკიდებელი მედია მენეჯერების წინააღმდეგ დაჩქარებული წესით ჩანიშნული რეკორდული რაოდენობის სასამართლო სხდომები და შეტევა მთავარი არხის და TV პირველის წინააღმდეგ. კიდევ ერთი საკურორტო ზონა ტურისტული სეზონის ჩავარდნის საფრთხის წინაშეა. გუდაურის შემდეგ წყლის მიწოდება ბაგურიანსაც შეუწყო. მოგესალმებით, ეს არის მთავარი 12 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ხელისუფლების სასამართლო შტურმი დამოუკიდებელი მედია მენეჯერების წინააღმდეგ პოლიტიკური ოპონენტების პარალელურად ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი უკვე კრიტიკული ტელევიზიების ხელმძღვანელების სასწრაფო წესით გასამართლებას იწყებს. დაჩქარებული და რეკორდული რაოდენობის სასამართლო სხდომები, რომელიც მთავარი არხის დამფუძნებლის ნიკა გვარამიას, ასევე მამუკა ხაზარაძის, ბადრი ჯაფარიძის და TV პირველის მფლობელის მამის ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ მიმდინარეობს. ოპოზიციას კიდევ ერთხელ არწმუნებს, რომ ხელისუფლების მთავარი მიზანი წინა საარჩევნოდ პოლიტიკური ველის მოსუფთავების პარალელურად კრიტიკული მედიის გაჩუმებაა. ორივე ამ საქმეს ერთი და იგივე მოსამართლე განიხილავს, რომელმაც სასამართლო პროცესები ორივე შემთხვევაში თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ჩანიშნა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ხელისუფლება ძალიან ჩქარობს. მაკა ანდრონიკაშვილი გვერდდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. მაკა, რას აცხადებენ ოპოზიციის წევრები და ასევე დამოუკიდებელი მედიის ხელმძღვანელები? ბიძინა ივანიშვილი სასამართლოს მეშვეობით ცდილობს დაადუმოს თავისუფალი მედია, ამბობს TV პირველის დამფუძნებელი დამფლობელი ვატო წარათელი ჩვენთან საუბრისას. მისი განცხადებით ის ელოდება, რომ შტურმი, პოლიტიკური შტურმი დამოუკიდებელ მედიაზე და კონკრეტულად TV პირველზე კიდევ უფრო გაძლიერდება, რაც მოახლოვდება არჩევნები, რადგან ხელისუფლებას არ აწყობს, რომ თავისუფალმა მედიამ თქვას ის, რაც ხელისუფლების ინტერესებში არ შედის. ვატო წარათელის განცხადებით დაწყებული დევნა როგორც ნიკა გვარამიას, ასევე ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ არის პოლიტიკური დევნა და ამ ყველაფერს არაფერი აქვს საერთო სასამართლოსთან. წერეთელი ამბობს, რომ მიუხედავად დაკავების შანტაჟისა, TV პირველი არ აპირებს ამ შანტაჟს დაჰყვეს. დღე-გამოშვებით სასამართლო პროცესების ჩანიშვნა ესეთი ფორსირება, როცა მსგავსი საქმეები წყლობით იხილება, ხო, რა თქმა უნდა, არ მგონია ეხლა რომ 70 წლის კაცის ნახვა უნდათ ეხლა ყოველდღე სასამართლოში. მუქარა ჩვეულებრივ ეხლა არაფერი ისეთი განსხვავებული არ არის. ჩემი ოჯახისთვის ჩვენ ვაცნობიერებ რას ნიშნავს დამოუკიდებელი მედიის ფლობას, ამიტომ ნებისმიერი შტურმისთვის სათვალთ ეს იქნება ინკასო ციხე თუ სპეცნაზის შემოვალი. თქვენი გენერალური დირექტორის პროცესები, როგორც ვიცით, ფორსირებულად ჩაინიშნა და ხო, დარწმუნებული ვარ, რომ ორივე არხზე იქნება შტურმები რა. ეს 1, 2, 3 თვე ალბათ იქნება ესეთი გარდამტეხი შტურმები და მე ვნახოთ. დამოუკიდებელი მედიის გაჩუმების გარდა ხელისუფლება ცდილობს პოლიტიკური ველიდან მოიშოროს ის პოლიტიკური ოპონენტები, რომლებიც მას უკიდურესად აკრიტიკებენ, ამბობენ მამუკა ხაზარაძის თანაგუნდელები, რომლის საქმეც ფაქტობრივად საქმის განხილვაც თბილისის საქალაქო სასამართლოში ფაქტობრივად დღე-გამოშვებით არის ჩანიშნული. მამუკა ხაზარაძის თანაგუნდელი ანა ნაცვლიშვილი, რომელიც იურისტია, ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ მას არ ახსენდება არც ერთი საქმე და ასეთი პრეცედენტი, როდესაც ასეთი სისწრაფით ხდებოდეს საქმის განხილვა. ნაცვლიშვილის განცხადებით, ქართული ოცნების ხელისუფლება ბიძინა ივანიშვილი ცდილობს, რომ თავიდან მოიშოროს ყველა ის ადამიანი და მედია საშუალება, რომელიც მას აკრიტიკებს. ჩვენ ვხედავთ, რომ უპრეცედენტო სისწრაფით უნდათ და წაიყვანონ ის საქმეები, სადაც ხელისუფლებას აქვს აშკარა პოლიტიკური ინტერესი ბრალდებული პირების მიმართ. სხვა ვერაფრით ვერ აიხსნება, არ მახსენდება, არაც გახმაურებული მაინც და მაინც ჩვეულებრივი სისხლის სამართლის საქმეებით, სადაც ასეთი ინტენსივობით ნიშნავდეს მოსამართლე სხდომებს. ქართული ოცნების ხელისუფლება ცდილობს მოასუფთავოს პოლიტიკური ველი. საქართველოს ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში ჩამოყალიბდა ქვეყნა, სადაც პოლიტიკური ლიდერები და ასევე დამოუკიდებელი მედია საშუალებების ხელმძღვანელების წინააღმდეგ მიმდინარეობს სამართლებრივი დევნა, ამბობენ ოპოზიციის ლიდერები. ხელისუფლების ოპონენტების განცხადებით, ეს ყველაფერი და ქვეყანაში არსებული მძიმე ვითარება ბიძინა ივანიშვილს და ქართული ოცნების ხელისუფლებას შემოუბრუნდება ბუმერანგის პრინციპით, რადგან დასავლელი პარტნიორები უკვე მკაცრად აკრიტიკებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას
ხელისუფლებას და მიუთითებენ იმაზე, რომ სასამართლო ისევე როგორც პროკურატურა გამოყენებულია პოლიტიკური დევნისთვის. ივანიშვილის პირობებში ჩამოყალიბდით ქვეყანად, სადაც ყველა ოპოზიციის ლიდერი სისხლის სამართლებრივი დევნის ქვეშ არის, ნაწილი ციხეშია, ნაწილი გაგდებულია ქვეყნიდან, ნაწილიზე პროცესები ეხლა მიმდინარეობს. ასევე ყველა დამოუკიდებელი მედიის ან დირექტორი, ან მფლობელი სისხლის სამართლებრივი დევნის ქვეშ იმყოფება. ივანიშვილის პირობებში უსამართლოსთან ერთად მართლმსაჯულება გახდა ცინიკური, რასაც აუცილებლად ამ არჩევნებთან ერთად დაესმევ წერტილი, იმიტომ რომ ასე ველურად ასე ქაჯურად არავის არ გამოუყენებია სასამართლო საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან. ივანიშვილის ამოცანა დღეს არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაანეიტრალოს როგორც პოლიტიკური ოპონენტები, ასევე დამოუკიდებელი მედია შემდეგ საპარლამენტო არჩევნებამდე და რა თქმა უნდა, ნიკა გვარამიას წინააღმდეგ მის მიერ განხორციელებულია ეს სამართლებრივი დევნა, ეს არის პირდაპირ პოლიტიკური ნიშნით დევნა თავისუფალი მასმედია საშუალების ხელმძღვანელის და თავდასხმა არა მხოლოდ ნიკა გვარამიაზე, არამედ რა თქმა უნდა მთავარ არხზეც. მაგრამ ეს ყველაფერი დასრულდება ძალიან ცუდად ივანიშვილისთვის, რომელიც ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ ძალიან მკაცრ გზავნილებს იღებს დასავლეთისგან. მოსამართლე გიორგი არევაძის გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება ცდილობს რაც შეიძლება სწრაფად გამოუტანოს განაჩენი იმ ადამიანებს, რომლებიც მისი ინტერესების წინააღმდეგ მიდიან, ამბობენ უფლებადამცველები. გარდა ამისა, უფლებადამცველები მიუთითებენ იმაზე, რომ იზღუდება დაცვის საშუალებაც, რადგან შეუძლებელია ადვოკატებმა დღე გამოშვებით განიხილონ და შეძლონ საქმეების შესწავლა. შესაბამისად, აქ არავის არ აინტერესებს თუ რა განაჩენი უნდა დადგეს, რადგან განაჩენი უკვე წინასწარ ცნობილია და ეს განაჩენი გამოიტანა ბიძინა ივანიშვილმა. ყველა მათგანი გაუშვას ციხეში. მადლობა, მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უკიდურესად გამწვავებული ვითარება შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის თითქმის ომის ზღვარზეა. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ დაპირისპირება შესაძლოა სამხედრო კონფლიქტში გადაიზარდოს და უკვე საუბრობენ, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ვითარების ამგვარი სცენარით განვითარებამ საქართველოზე. საერთაშორისო ექსპერტები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ სამხედრო კონფლიქტი დაიწყება, შესაძლებელია საქართველოში ირანიდან ტოლულთა ნაკადი დაიძრას. ანალიტიკოსები მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას მაქსიმალურად გააკონტროლონ ყველა განცხადება, რომელიც ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორს უკავშირდება. განსაკუთრებული სიფრთხილისკენ კი ექსპერტები არაორდინარული განცხადებებით გამორჩეულ პრეზიდენტს სალომე ზურაბიშვილს მოუწოდებენ. კონკრეტულად რა საფრთხეებზე საუბრობენ ექსპერტები, თათია წოწონავა განაგრძობს თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. შესაძლო ჰუმანიტარული კრიზისი და ლტოლვილთა დიდი რაოდენობის და ასევე რადიკალი ჯგუფების გადმოდინება ქვეყანაში. ექსპერტები იმ შესაძლო საფრთხეებზე საუბრობენ, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის შესაძლო სამხედრო დაპირისპირების შემთხვევაში შეიძლება საქართველოს აღმოჩნდეს. ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ რეალურად ირანს ახლა არ აქვს იმის ფუფუნება, რომ იმის შესაძლებლობა, რომ დაიწყოს ეს სამხედრო დაპირისპირება, ვინაიდან ეკონომიკური მდგომარეობა ამაში არ უწყობს ხელს, თუმცა ისინი საუბრობენ წერტილოვან დარტყმებზე, რისი ობიექტი შესაძლოა საქართველოს მათ შორის გახდეს. ექსპერტები ამ მიმართულებით ხელისუფლებას მოუწოდებენ, რომ ერთის მხრივ გააძლიეროს ანტიტერორისტული მიმართულებით მუშაობა და მეორეს მხრივ მათ გააკეთონ მოზომილი განცხადებები, მათ შორის ქვეყნის მთავარსარდალმა სალომე ზურაბიშვილმაც, რომლის განცხადებები არაერთხელ გამხდარა საერთაშორისო სკანდალის საფუძველი. მე არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში საქმე მივიდეს ფართო მასშტაბიან დაპირისპირებამდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ იქნება რეაქცია. და რეაქცია სავარაუდოდ იქნება უფრო წერტილოვანი დარტყმების მცდელობა და ამ მხრივ ბუნებრივია ჩვენთვის გასათვალისწინებელია ეს ყველაფერი, განსაკუთრებით ანტიტერორისტული მიმართულებით და ბუნებრივია, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიფიქროთ უსაფრთხოების იმ ზომებზე, რომელიც უნდა იყოს მიღებული. ძალიან დიდი ყურადღება ამ შემთხვევაში საჭირო და შეიძლება კიდევ უფრო მეტი ვიდრე კონვენციური შეტევის პირობებში, იმიტომ რომ კონვენციური შეტევის პირობებში ნათელია მხარეები სად დგანან. და როდესაც არაკონვენციური
პასუხი და ასიმეტრიული პასუხი შეიძლება განხორციელდეს, ხო, ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო ძნელი ამოსაცნობია ის დიაპაზონი და ის ადგილმდებარეობა, სადაც შეიძლება ეს პასუხი განხორციელდეს. თუ ეს ესკალაცია წავიდა ზევით და მივიღეთ ფართო მასშტაბიანი საომარი მოქმედებები, მაშინ რა თქმა უნდა მოსალოდნელი არის ლტოლვილთა დიდი მასების დაძვრა და ეს შეეხება არა მხოლოდ უშუალო მის მეზობლებს, არამედ სხვა ქვეყნებსაც და ეს ჩვენ დავინახეთ იგივე სირიის კრიზისის დროს, ოღონდ გეოგრაფიულად ახლა ირანი განსხვავდება სირიისგან და ირანი უფრო ახლოს არის საქართველოსთანაც და შესაბამისად უფრო დიდი საფრთხის წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა, იმიტომ რომ თუ მილიონობით ლტოლვილი დაიძრა, მაშინ უბრალოდ გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე იქნება ის, რომ საქართველოს შეიძლება მსგავსი პრობლემის წინაშე დადგეს. ჩვენი ხელისუფლება ალბათ ძალიან ფრთხილად უნდა იყოს ამ შემთხვევაში. ეცის და გვახსოვდეს, რომ ამერიკა ჩვენი მთავარი მოკავშირეა, ზამდა დავიწყოთ და ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ირანი ჩვენი მეზობელია, რომელთან საკმაოდ კარგი ურთიერთობა გვაქვს, მაგაში იღებენ ამ ხელფას ამ ქვეყნის მესვეულები და უნდა გაითვალისწინოს როგორც დიპლომატიურ ასპექტში, ასევე სწორედ საზაზღვრო ასპექტში, ვინ გადმოდის, რანაირად გადმოდის. დიახ, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ კონფლიქტი და დაპირისპირება ირანსა და ამერიკას შორის რამდენიმე დღის წინ გამწვავდა, როდესაც ერახში დემონსტრანტებმა ამერიკის საელჩოზე მიიტანეს იერიში, რის საპასუხოდაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოახდინა ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერის ყოსემ სოლეიმანის ლიკვიდაცია. ამის შემდეგ ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა ვისმენთ ირანის მხრიდან განცხადებებს და მუქარას, რომ ისინი ამ ფაქტს აუცილებლად მოახდენენ ამ ფაქტზე გარკვეულ რეაგირებას, მათ შორის სამხედრო დაპირისპირების თვალსაზრისით. საერთაშორისო ექსპერტების შეფასებებით თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ირანთან დაძაბულობის ზრდის ფონზე შეერთებული შტატები ახლო აღმოსავლეთში დამატებით 3000 ჯარისკაცს აგზავნის. ამის შესახებ ქვეყნის თავდაცვის უწყების მაღალჩინოსნებმა განაცხადეს. მათი განმარტებით დამატებითი ჯარები რეგიონში 60 დღის განმავლობაში დარჩებიან. პენტაგონის ინფორმაციით ბრიგადა ქუვეითში ჩაფრინდება. ასევე ცნობილია, რომ 31 დეკემბერს ერახში ამერიკის საელჩოზე მომხდარი თავდასხმის შემდეგ შეერთებულმა შტატებმა რეგიონში 750 სამხედრო მოსამსახურე უკვე გაგზავნა. ჩვენ წუხანდელი აქტი ჩავატარეთ იმისთვის, რომ შეგვეჩერებინა ომი. ჩვენ ეს აქტი არ ჩაგვიტარებია ომის დასაწყებად, განაცხადა ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა. დაპირისპირება საზოგადოებრივ მაუწყებელში დოდო შონავა ვასილ მაღლაფერიძის წინააღმდეგ სამართლებრივი დავისთვის ემზადება. ამის მიზეზი მაღლაფერიძის გადაწყვეტილებაა, რომლითაც ტელევიზიიდან ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და კომპეტენტური კადრი კანონდარღვევით გაუშვეს. ჟურნალისტების გადამზადების ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი Facebook-ის საკუთარ გვერდზე წერს და განცხადებას ავრცელებს, რომ ტელევიზიის ხელმძღვანელობამ გადამზადების ცენტრი კანონდარღვევით გააუქმა, რადგან მაუწყებელს კანონი ავალდებულებს ასეთი ცენტრის არსებობას. შონავა წერს, რომ მეორდება 2006 წლის ისტორია, როცა ის ტელევიზიიდან ასევე კანონდარღვევით გაათავისუფლეს. ვასილ მაღლაფერიძემ საბოლოო ტოლმობის ნიშანი დამასმევინა წინა ხელისუფლებასა და ამათ შორის სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ესენი გაცილებით არაკომპეტენტურები არიან და ის, რომ გადამზადების ცენტრის არსებობა აუცილებელია, უბრალოდ მაღალი მენეჯერების წვრთნით უნდა დაიწყოს, რადგან მათ არ ესმით, რომ კანონი საჯარო სამსახურის შესახებ მათ თანამშრომელთა პერმანენტულ გადამზადებას ავალდებულებს, წერს დოდო შონავა. მათ არც კანონით ჰქონდათ იმის უფლება, რომ ხელფასი დაეკლოთ და არც ახლა აქვთ იმის უფლება, რომ ისპეკულირონ იმით, რომ მე ხელფასის გამო წამოვედი. არა, მე მაუწყებელი ჩემთვის მშობლიური მაუწყებელია. მათი არაკომპეტენტური მართვა გახდა მიზეზი იმისა, რომ პროფესიონალები, რომლებიც ძალიან მაღალი კლასის იყვნენ, მათ მიიღეს გადაწყვეტილება, კარგი შეთავაზებები და დატოვეს. ამით ძალიან დაზარალდა საზოგადოებრივი მაუწყებელი. სარჩელი უკვე შედგენილია. მე მინდა რომ ადამიანის უფლებათა დამცველსაც მივმართო, რადგანაც მიმაჩნია, რომ ჩემი პროფესიული უფლებებიც დაირღვა და ადგილი ჰქონდა ჩემს მიმართ დისკრიმინაციულ ქმედებებს მაღალი მენეჯმენტის მხრიდან.
გუდაურის შემდეგ ტურისტული სეზონი ჩავარდნის პირასაა ბაკურიანში. ტურისტები უწყლობის გამო გარბიან. დილიდან ყველა იმ სასტუმრო კომპლექსს, რომელიც შემაღლებულ ადგილზე მდებარეობს, წყალი არ მიეწოდება და ეს პრობლემა უკვე მეხუთე დღეა ვერ გვარდება. გუშინ ხელისუფლების წარმომადგენლები ირწმუნებოდნენ, რომ წყლის პრობლემა მოგვარდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ წყალი ისევ არ მოდის. რა ხდება ბაკურიანში? გიორგი ახალკაცი გამოდის ახლა კავშირზე ამ თემით. დიახ, უწყლობით შეწუხებული მოქალაქეების ერთი ნაწილი დაბა ბაკურიან 3 წუთებში ტოვებს. სასტუმროების საკმაოდ დიდ ნაწილს სასმელი წყალი 4 დღეზე მეტია არ მიეწოდებათ. მაგალითად, ერთ-ერთი სასტუმრო გახლავთ პანორამა მგზავრები, სადაც გვითხრეს, რომ გუშინ სწორედ იმ მიზეზით, რომ არ არის სასმელი წყალი, ჯავშანი გააუქმა ათობით დამსვენებელმა და დაბა პროტესტის ნიშნად დატოვა, მათ შორის იყვნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები. როგორც სასტუმროს ადმინისტრაციაში გვეუბნებიან, უკავშირდებიან წყალმომარაგების კომპანიას და ცდილობენ გაარკვიონ თუ რა არის უწყლობის გამომწვევი მიზეზი და როდის აღმოიფხვრება პრობლემა, თუმცა მათ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. ასევე კომუნიკაციაზე არ გამოდიან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებსაც არ აქვთ პასუხი, როდის აღმოიფხვრება საკმაოდ მწვავე პრობლემა დაბაში. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ დამსვენებლებს, რომლებიც ამბობენ, რომ თუ არ გამოსწორდება ვითარება, ისინი საკმაოდ მალე დატოვებენ ტურისტულ ზონას. აპარტატელი სასტუმრო პანორამა მგზავრებისგან მეოთხე დღეა წყალს ვერ იღებს, მიწოდება არის შეზღუდული. როგორც სასტუმრომ ისევე მფლობელებმა ძალიან დიდი ზარალი ნახეს და ხალხი გარბის, ყავდა უცხოელი ტურისტები, რუსეთის საელჩოდან ყავდნენ ხალხი და რეალურად იმ დღესვე წავიდები. პასუხს საინფორმაციოში რომ რეკავთ დაბლოკილები ვყავართ, იმიტომ არ გვაწოდიან არანაირ ინფორმაციას. აბრალებენ სასტუმროს, რომ სასტუმროს ბრალია, რადგან გამოშვებულია წყალი და აქ ვერ ხდება მიწოდება თვითონ ნომრებში. გუშინ რამდენიმე დაახლოებით 20 ნომერი იქნებოდა. გუშინ წინ უფრო მეტი ვიყავ. ყველამ დაასახელა წყალი. კი, რა თქმა უნდა. გარბიან მაგის გამო, რომ წყალი არ მოგვეწოდებოდა. პასუხისმგებელი პირს კი არავინ არ არის. გვითხრეს, რომ დღეს განრიგით უნდა მოგწოდებოდა დილიდანვე წყალი და არ მოგვეწოდება არ არის. და პერიოდულად არ არის. და სწორედან ასე ვამბობენ. თქვენ რამდენი დამსვენებელი ხავთ ახლა? დასრული დატვირთვით არის. და ანუ არის ალბათობა, რომ დატოვონ ტურისტებმა? ზოგადად ბევრი საკმაოდ იმათ გაგებით ეკიდებიან. არის რა. რას ასახებებს ადგილობრივი ხელისუფლება მიზეზი? არიცი თვითონაც. ანუ არიცით, როდის სასტუმროებს უსაშინაო. და მოდის მაინც. სხვაგან არც. თუ ისე გაგრძელდა, არის საფრთხე დატოვება. გაგრძელდება ვითხრენ. არ არის ხალი. დიდი ხანია არ არის? არის გუშინ მოვედით და არ იყო. ანუ ყიდულად წყლის ყიდვა გიწევ? ბუნებრივია, ხო? ანუ აპირებთ დარჩენას დაბაში? არის განაყოფირებ, იმიტომ რომ ასე უწყლობთ. ანუ არ არის სათანადო პირობები. არა, პირობები როგორ არის, მაგრამ წყალი არ არის. მიზეზი არ ვიცი. სასტუმროს წყალი არ იქნება, ეგ ძალიან სრულია. ხშირად არის ესეთი შემთხვევები? კი. როგორც ჩანს, ტურისტულ სეზონს საკმაოდ მწვავე პრობლემებით შეხვდა დაბა ბაკურიანი. ჩვენ დილიდან ვცდილობთ დავუკავშირდეთ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს და მათგან მივიღოთ პასუხი, როდის აღმოიფხვრება მაგალითად წყლის პრობლემა, თუმცა ჩვენს სატელეფონო ზარებს ბაკურიანის გამგებელი არ პასუხობს. ადგილობრივების ინფორმაციით, წყალთან ერთად პრობლემატური არის ბუნებრივი აირიც, რომელიც დაბაში პერიოდულად ითიშება. გიორგი ახალკაცი საუბრობდა ბაკურიანიდან პირდაპირ ეთერში და ანალოგიური ვითარება უკვე რამდენიმე დღეა გუდაურში, სადაც წყალი ისევ არ არის. ტურისტული სეზონის პიკზე გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ ღამით სამუშაოები დაასრულა. წყლის პრობლემა ნაწილობრივ მოგვარდა, თუმცა ტურისტები მთავარ არხთან საუბარში ამბობენ, რომ წყალმომარაგება ისევ შეფერხებით ხდება. 31 დეკემბრის შემდეგ ახალ გუდაურში წყალი საერთოდ არ არის, რის გამოც ტურისტების დიდმა ნაწილმა, ვინც საქართველოში ჩამოსული იყო, ქვეყანა უკვე დატოვა. ტურისტული სეზონის ჩავარდნაზე კი პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე არც ერთი სახელმწიფო უწყება არ იღებს და ისინი გადაბრალების რეჟიმში არიან.
ყალი ცოტა ხნით მოვიდა პირველ ბლოკში და მერე ისევ შეწყდა. წნევას საერთოდ არ აქვს. სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი რა იქნება. სტუმრები იწერებიან გუდაური პალასიდანაც რომ წყალი ჯერაც არ აქვს. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, წყლის კომპანიამ თითქოს აავსო რეზერვუარები და უნდა მოეცათ წყალი ღამე, მაგრამ ჯერჯერობით არ გვაქვს. ჩვენ აქ მუშაობთ, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა გავაკეთოთ. მხარდაჭერას ვუცხადებთ იმ სტუმრებს, რომლებსაც არ შეუძლიათ ნომრის დატოვება. ძალიან ბევრმა სტუმარმა დატოვა თავისი აპარტამენტები. გააუქმეს ჯავშანი. ყველას ვუბრუნებთ ფულს, ამ აპარტამენტების მფლობელები კარგავენ დიდ ფულს. სტუმრები ნეგატიური განწყობით მიემგზავრებიან. ბევრი ადამიანი ჩამოვიდა სადღესასწაულო განწყობით და ახალი წლის აღსანიშნად. კურორტის რეპუტაცია ამით დაზიანდა და სავარაუდოდ ხალხი, რომელიც აქ პირველად იყო, ისინი აღარასდროს ჩამოვლენ. რაც შეეხება იმათ, ვინც მუშაობს კურორტზე, ჩვენ ვცდილობთ სიტუაციის გაკონტროლებას, როგორც შეგვიძლია, მხარში ვუდგავართ სტუმრებს. დილიდან წყლის წნება ისევ დაეცა, არ გვაქვს თბილი წყალი, მხოლოდ ცივი წყალი მოდის. იმედი გვაქვს სიტუაცია მალე გამოსწორდება. კორპუსის ერთ ბლოკში წყლის რეზერვია, რომელიც რედკო მოიტანა. ონკანის წყალი დასალევად კარგი არ არის. დასალევ წყალს მაღაზიაში ვყიდულობთ. ოჯახთან ერთად ჩამოვედი, 6 შვილი მყავს. ბილეთები მაქვს, თუმცა ვერ ვაბრუნებ. 12 იანვრამდე აქ მოგვიწევს ყოფნა და იმედს ვიტოვებ, ყველაფერი მალე მოგვარდება. საქართველოს პირველი პრეზიდენტის შვილი გიორგი გამსახურდია მისი ძმის ცოტნე გამსახურდიას ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ტვიტერის გვერდზე წერს და ბიძინა ივანიშვილს მადლობას უხდის. გიორგი გამსახურდიას განმარტებით მკურნალობისთვის საჭირო ყველა ხარჯი, როგორც საქართველოში, ასევე ცოტნე გამსახურდიას ტრანსპორტირება თურქეთში მთლიანად ქართულმა დააფინანსა. გიორგი გამსახურდია მადლობას უხდის ბიძინა ივანიშვილთან ერთად გიორგი გახარიასაც, შინაგან საქმეთა, ჯანდაცვის სამინისტროებს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ის არაფერს ამბობს თავდასხმის მოტივებზე და იმედს გამოთქვამს, რომ რამდენიმე გარეწარს და კრიმინალს სახელმწიფო სათანადო პასუხს გასცემს. შიდა ქართლში ახალგაზრდა მამაკაცი გაუჩინარდა გლორის მუნიციპალიტეტის სოფელ ტინის ხიდში მცხოვრებ 32 წლის კახა ავაზნელს ნათესავები უკვე 2 თვეზე მეტია უშედეგოდ ეძებენ. საქმეში ჩართულია პოლიცია, თუმცა მის კვალს სამართალდამცველებმა ამ დრომდე ვერ მიაკლიეს. ოჯახი გამოძიებას გულგრილ დამოკიდებულებაში ადანაშაულებს და დროულ რეაგირებას ითხოვს. მესამე დღეს რო აღარ მოვიდა ჩავაკითხე მილიციასა. მილიცია მოთხრა, არ ვიცი დაიწყოთ ახლა ძებნას მთელი გორი დაიწყოთ ხაშური, თბილისიო, ესე და რა ვიცი, ვეღარ პოულობენ რა ვიცი ჯერ. ერთი ორჯერ დაიწყეს ძებნი გაანებეს თავი. ანუ არ ეკიდებიან პასუხისმგებლობით? მე რა ვიცი ახლა საწავიდო იბოქ არა შეიძლება არაფერს. ახლა თუ არა იმას მკვდარი მაინც მიპოვდა მომიყვანა. ხო გავიგე ესე მოკვდა ის ბოქ არის, რა უნდა გავიგე ხო? აი ეგ ტირბოს შევიდო უყურე პაკეტი კიდე არ გამოჩნდება ამ კაცს. თავი არჩეს. დედოფლის წყაროს მთავარი ნაძვის ხე შემთხვევით არ დამწვარა, ის განზრახ დაწვეს. ამის შესახებ განცხადებას ქალაქის მერი აკეთებს და ამტკიცებს, რომ ბედობის ღამეს მთავარ ნაძვის ხეს ცეცხლი განზრახ წაუკიდეს და გაანადგურეს. ნიკოლოზ ჯანიშვილის მტკიცებით პოლიციამ უკვე დაადგინა იმ პირის ვინაობა, ვინც ბედობის ღამეს დედოფლის წყაროს ნაძვის ხე დაწვა და გამოძიება დაწყებულია. შეგახსენებთ, რომ ბედობის დილას ქუჩაში გამოსულ ხალხს მთავარი ნაძვის ხე დამწვარი დახვდა. დედოფლის წყაროს ცენტრალური ნაძვის ხე დაიწვა, უпростоრედ დაგვიწვეს და მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს პოლიციას დიდი მადლობა გადაუხადო, რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ დღესასწაულები იყო, ღამე იყო, მთელი ღამე გაართენა და დაადგინა ის ადამიანი, რომელმაც ჩვენი ცენტრალური ნაძვის ხე დაწვა, იმ ადამიანს პოლიცია და სამართალდამცავები მიხედავენ. ჩვენ დღეს ჩამოვიტანეთ სრულიად ახალი ნაძვის ხე, დავიწყეთ მისი მონტაჟი. ჩვენ გვექნება კახეთში ყველაზე მაღალი და ვიმედოვნებ ყველაზე ლამაზი ნაძვის ხე. შეიწყალებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი მსჯავრდებულ დეკანოს გიორგი მამალაძეს პრეზიდენტმა უკვე დაანონსა, რომ ის შობისთვის შეწყალების ახალი აქტის გამოცემისთვის ემზადება, თუმცა იქნება თუ არა მათ შორის პატიმარი მღვდელი ჯერჯერობით არავინ იცის. რა იციან ამ თემაზე საპატრიარქოში, რომელმაც პრეზიდენტს მღვდლის შეწყალების თხოვნით უკვე მიმართა, თამთა დოლენჯაშვილი გამოდის კავშირზე ამ თემის დეტალებით.
დიახ, თამარ, ჩვენ კავშირზე გამოვდივართ ახლა საქართველოს საპატრიარქოდან, სადაც რამდენიმე წუთის წინ საპატრიარქოს ყველაზე გავლენიანი ქალბატონი შორენა თეთრუაშვილი გამოჩნდა. შორენა თეთრუაშვილი ჩვენ კამერებთან ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან დიდი დრო გავიდა, რაც არ შეგვინიშნავს, ამიტომ ის გამოჩნდა დღეს აქ პირველად და შესაბამისად ჩვენ ვკითხეთ სწორედ იმ სკანდალთან დაკავშირებით, მამა გიორგი მამალაძის შეწყალებასთან დაკავშირებით, სწორედ ვის სახელსაც უკავშირდება ამ სკანდალის აგორება და ეს არის ყველაზე გავლენიანი ქალბატონი საპატრიარქოში შორენა თეთრუაშვილი. ამ კითხვის დასმის შემდეგ შორენა თეთრუაშვილი კამერებს გაექცა, ის გაიქცა, უკომენტაროდ დატოვა სწორედ მამა გიორგი მამალაძის შეწყალების საკითხი. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მამალაძე. არასწორ კითხვებს. რატო შორენა პატრიარქის დიდი ხნის პაუზის შემდეგ საპატრიარქოს ყველაზე გავლენიანი ქალბატონი შორენა თეთრუაშვილი მთავარის კამერასთან რამდენიმე წუთის წინ გამოჩნდა. საპატრიარქოში იკრიბებიან მომლოცველები, ისინი დღეს პატრიარქს იუბილეს მიულოცავენ. მადლობა, თამთედოლენჯაშვილი საუბრობდა საპატრიარქოდან პირდაპირ ეთერში. სეზონური გრიპის საგანგაშო სიმპტომები ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს ყოველდღიურად ათობით პაციენტი მაღალი ტემპერატურით, პირღებინების და ყელის ტკივილის ჩივილებით მიმართავს. მედიკოსები ამბობენ, რომ გრიპის ვირუსი ეპიდემიის ნიშნულს უახლოვდება. რისკ ჯგუფებს კი ბავშვები და მოხუცები წარმოადგენენ. რა ხდება ქუთაისის კლინიკებში და როგორია გრიპით ინფიცირებული ადამიანების სტატისტიკა? ირაკლი ვაჩიბერიძე საუბრობს თემის დეტალებით ქუთაისიდან. იმერეთის კლინიკებში პაციენტების რაოდენობა გაორმაგდა. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში სეზონური გრიპით 4 თვიდან 5 წლამდე 50-მდე პაციენტი მკურნალობს. მედიკოსების თქმით, განსაკუთრებით რისკ ჯგუფებს ბავშვები, ორსულები და ქრონიკული დაავადების მქონე პირები მიეკუთვნებიან. სეზონური გრიპით გართულება ფიქსირდება ზრდასრულებშიც. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ყოველდღიურად გრიპით დაავადებული 25-მდე ადამიანი შეჰყავთ. პაციენტები პანიკაში არიან და დახმარებას ითხოვენ. ბავშვების ნაკადი არ წყდება. არ წყდება რა, ეს ბავშვების ნაკადი ძალიან ბევრი შემოყავთ. იქაც კიდე გადატვირთულია პალატები. 3 წე ვართ, 2 ბავშვი, მე და იმ მდგომარეობაში ვართ, არითაც შემოვედით. ჩვენს კლინიკაში ამჟამად იმყოფება 80-მდე ავადმყოფი და მათ შორის დაახლოებით 50-60% არის გრიპის ვირუსით შეპრობილი. საერთოდ ავადმყოფთა მომართვიანობამ დეკემბრის ბოლოსათვის დაახლოებით ავადმყოფთა მომართვიანობა გაორმაგდა. მომატებას ელოდებით თუ არა? ველოდებით, რა თქმა უნდა, როგორც წინა წლებში იყო, ეხლაც ალბათ მოიმატებს იანვრის ბოლოს, შეიძლება თებერვლისკენაც რაოდენობრივად იქნებ მიმართოთ აცლებს, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ თავი დავიცვათ სეზონური გრიპისაგან. მედიკოსები გვირჩევენ, გრიპი რომ თავიდან ავიცილოთ, აუცილებელია პირადი ჰიგიენა, სახლის ხშირი განიავება და საზოგადოების თავშეყრის ადგილებიდან განრიდება. მადლობა, ქუთაისიდან ირაკლი ვაჩიბერიძე საუბრობდა. წნორში მომხდარი განზრახ მკვლელობის ფაქტზე დაკავებულს ბრალს დღეს ოფიციალურად წაუყენებენ. 26 წლის ილიკო გურაშვილი საკუთარი დეიდის 51 წლის ირინა ხაილოვას მკვლელობის ბრალდები დააკავეს. ოფიციალური ინფორმაციით, ახალგაზრდა მამაკაცმა ქალს თავის არეში ბლაგვის საგნი დაზიანებები მიაყენა, სახლიდან წაიღო ფული, ძვირფასი ნივთები და მიიმალა. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, მას სახაზინო წესით დანიშნული ადვოკატი დაიცავს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი დაკავებულს 7-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. უახლოეს პერიოდში იგეგმება ბრალის დადგენა მისთვის. პოზიცია ამ ეტაპზე მისია, რომ აღიარებს ამ ეტაპისთვის დავებიან დეიდის მკვლელობას, ამ ეტაპისთვის გეტყვით, რომ ადრე რამე ცუდი ურთიერთობა იყო რა, არ ვიცი, ეს თავაზე ვერ გეტყვით რა. გონში ალბათ გამოძიება გაარკვევს ამ მოტივს, მიზანს, ამ ყველაფერს. შემდგომ ეტაპზე იქნება ეს ყველაფერი ალბათ დაზუსტებული. თუ აღიარება იქნება, რა თქმა უნდა ჩვენი სტრატეგია იქნება, რომ სასჯელის შემსუბუქებას მივახციოთ რა. თუ კი მისი ხიდან აღიარება იქნება, რა თქმა უნდა. ეს
ესპანეთის პოლიციამ ქურდობის მცდელობის ფაქტზე საქართველოს 2 მოქალაქე დააკავა. ინფორმაციას ამის შესახებ ადგილობრივი მედია ავრცელებს. El Mundos ინფორმაციით მამაკაცები ერთ-ერთი სახლის გაძარცვას ცდილობენ, როდესაც მეზობელმა ხმაური გაიგო და პოლიცია გამოიძახა. სამართალდამცველებმა ადგილზე საქართველოს 2 მოქალაქე აიყვანეს. ცნობილი ხდება, რომ ერთ-ერთმა მამაკაცმა გაქცევის დროს დაზიანება მიიღო, მან ფანჯრიდან გადახტომა სცადა, რა დროსაც მეოთხე სართულიდან მეორეზე ჩავარდა. გურჯაანში ბუნებრივი აირით მოწამლული მამაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის უკვე სტაბილურია. მკურნალი ექიმის განცხადებით, ოჯახის წევრები სტაციონარიდან მალე გაეწერებიან. კლინიკაში შეყვანისას კი პაციენტების მდგომარეობა კრიტიკულად მძიმე იყო. ისინი მართვის სუნთქვაზე იმყოფებოდნენ, თუმცა დღეს დილიდან უკვე დადებითი დინამიკა ფიქსირდება. ამიტომაც დამაკმაყოფილებელი მდგომარეობა. ანუ ეხლა ხან გავეცა უბრე ექიმს და მითხრა, რომ კაი მდგომარეობა არისო. ცოტა მოწყენილები არიან, მაგრამ გავწერთო ექიმების მონდომებით და მათი თავგანწირვით ამჟამად კარგად არიან. ამჟამად მოგასცემთ მდგომარეობას პაციენტების სტაბილური არის, ორივე მოხსნილია მართვის სუნთქვიდან, საცოცხლო ფუნქციები ყველაფერი სტაბილური არის, მათ სიცოცხლის ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება, ემორჩილება კურნალობას. კონტაქტური არის ორივე მამაშვილი, მიზეზზე საუბარი შეუძლიათ, რა თქმა უნდა, სავარაუდოდ ფიქრობთ, რომ მალე ჩვენ გავწერთ კლინიკიდან. ავსტრალიაში ტყის ხანძრებს დაახლოებით 9 მილიარდის სხვადასხვა ჯიშის ცხოველი ემსხვერპლა. გადამწვარია ათასობით სახლი ავსტრალიაში ხანძარს ვეღარ აკონტროლებენ. სახანძრო სამსახური მოსახლეობას მოუწოდებს ტერიტორიის დატოვებას აღარ შეეცადონ და თავშესაფარი ადგილზევე ეძებონ. მდგომარეობას ტემპერატურის მატება და ძლიერი ქარი ართულებს. მეხანძრეებს 3000 ჯარისკაცი ეხმარება. ევაკუაციის პროცესში სამხედრო ბლოტის მესამე ხომალდით ჩაერთო. მხოლოდ ბოლო 1 კვირის განმავლობაში ხანძრის შედეგად გარდაცვლილთა რაოდენობა უკვე 12-მდე გაიზარდა. დაკარგულად კი 21 ადამიანი ითვლება. შეგახსენებთ, რომ ავსტრალიაში ხანძარი სექტემბერში გაჩნდა. დამწვარია 1300-ზე მეტი სახლი და დაახლოებით 5 მილიონი ჰექტარი ტერიტორია. და მთავარის საინფორმაციოს დასრულებისთანავე სულ რამდენიმე წუთში თქვენ შემოგიერთდებიან უკვე ჩვენი წამყვანები. ლიტერატურული სამკუთხედის დრო დგება სულ ცოტა ხანში მთავარი არხის ეთერში. მოგესალმებით. მოგესალმებით, თამარ. 2020 წელი დაიწყო. დადგა, კი ბატონო, შესანიშნავი წიგნები. ჩვენ სულ ასე ვამბობთ, მაგრამ მართლაც ასეა, რეალურად ასე არის. მე მაქვს წინვალი თარგმანები და თემასაც ამ მიმართულებით გავშლით. მაქვს შესანიშნავი კატალოგი წამოღებული, საბჭოთა მოზაიკის ამბები, ის რაც არ ვიცით. გვაქვს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოცემა 2019-ის ბოლოს, რაც საჩუქრად მივიღეთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ტორესამ ხელი დაიმშვენა და თელავიდან გამოიყონა თელავის მოამბე და მოკლედ დაგველოდეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გადაცემას გვერდებით ტრადიციულად. მადლობა და წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მას ასე დაელოდეთ ლიტერატურული სამკუთხედის წლის პირველ გადაცემას, რომელიც სულ რამდენიმე წამში დაიწყება. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში ბრუნდებით ზუსტად 3 საათზე. დროებით.